წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმარ შემოგვიერთეთ და სიონის საკათედრო ტაძრის ღვთისმსახური მამა გიორგი ვაშალომიძე. დაგლოცეთ მამა გიორგი, გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს. მეცმა დაგლოცოთ, სიკეთე მოგცეთ ღმერთმა თქვენსაც და თქვენ მაყურებელსაც დიდი სიყვარული და პატივისცემით ულოცავ და ვლოცავ. დიდი მადლობა განსაკუთრებით რომ დღეს დღესასწაულზე შეძლეთ ჩვენთან მობრძანება. თან ვიცით რომ წირვიდან მობრძანდებით 7 საათზე აღავლინეთ სადღესასწაულო წირვა და დღეს ყველა მოქმედ ტაძარში მირქმის დღესასწაულთან დაკავშირებით აღევლინება ღვთისმსახურება. უდიდესი დღესასწაული არის ერთ-ერთი 12 საუფლოთაგან და სწორედ მირქმის დღესასწაულის არსე გვინდა ჩვენ დღეს რომ ვისაუბროთ. მანამდე მინდა გკითხოთ ტრადიციის აღდგენის შესახებ. ვიცით რომ უწმინდესმა და უნეტარესმა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა მაილია მეორემ აღადგინა სვანეთში შემორჩენილი ლამპრობის ძველი წესის მიხედვით და ძველი საღვთისმსახურო წიგნების მიხედვით მირქმის აღნიშვნის ტრადიცია და აი ამ ტრადიციის აღდგენის მნიშვნელობაზე მინდა რომ მკითხოთ. სიონის საკათედრო ტაძარშიც როგორც ვიცი ლოცვა სწორედ აი ამ ძველი წესის მიხედვით ჩატარდა გუშინ. დიახ, გუშინ უწმინდესისა და უნეტარესის კურთხევით მართალი ბრძანეთ ჩვენთანაც სიონის საკათედრო ტაძარში ჩატარდა ეს მსახურება, რომელიც მწუხრის მსახურებაშია ჩართული. კერძოდ ამ მსახურებას წარმოადგენს ის, რომ სამღვდელოება მორწმუნე მრევლთან ერთად ანთებული სანთლებით, კელაპტრებით, ჩირაღდნებით საზეიმო ლიტანიობას აღასრულებს ტაძრის გარშემო. ამას ძალიან ესეთი დიდი მნიშვნელობა აქვს და ამის დაწესება უკავშირდება ზოგადად მირქმის დღესასწაულის დაწესებას. უნდა ითქვას ის, რომ ზოგადად მირქმის დღესასწაული, თქვენ იცით, რომ 12 დღესასწაულთა რიცხვში შედის და აი 12-თაგან ყველაზე ბოლოს ეს დღესასწაული დაწესდა. ამას თავისი მიზეზები ჰქონდა. და ეს მიზეზი შემდგომი გახლავთ, რომ აი მეხუთე და რატო დაწესდა, ესე ვთქვათ, მოდით. მეხუთე საუკუნეში, ხოთაშორის აი დღევანდელობა ძალიან ეხმიანება ეს თემა. პანდემიასთან არის კავშირი. 1500-ში, მე-6 საუკუნის პირველ ნახევარში, 591 წელს შავი ჭირის ეპიდემია გავრცელდა კონსტანტინოპოლში, რასაც შემდგომ ანტიოქიაში დაერთო ვქოთ მიწისძვრები და ასე შემდეგ და ხალხი ძალიან შეშინებული იყო და კონსტანტინოპოლის მთავარს განეცხადა უფალი და აუწყა რომ ისინი მათ უნდა აღენიშნათ ეს დღესასწაულის ზეიმით, ლამპრებით, სანთლებით, ლიტანიობით და შეშინებული ხალხი გამოდის, მიდის ტაძარში და მართლაც აი ამ დიდებულებით აღნიშნავს აი ამ დღესასწაულს, რის შედეგადაც წესდება ეს დღესასწაული. საქმე ძალიან ესეთი საინტერესო გახლავთ, ისე ზოგადად ლიტანიობა ღვთისმსახურებისას, აღდგომისას აღესრულება ხოლმე. ანუ წარმოიდგინეთ თქვენ რომ იმდენად დიდი დღესასწაულია ეს, იმდენად დიდი დღესასწაულია, რომ ჩვენ საეკლესიო საკითხებში აღდგომასთან პარალელსაც კი ხვდებით. თვითონ ლამპრის შეგებიგება, ლამპლთა თქვენ არის ხოთაშვის იგივე სვანეთში და სხვაგანაც ამ დღესასწაულს ლამპრობას, ლამპარია, სხვადასხვა ვარიაციები ხდება. სვიმნიშობა, ბატონო, კი ბატონო. ლამპარი თქვენ იცით ეს რა არის რეალურად, ანთებული სანთელი, ან ყელაპტარი, ან ზეთით გამოყენებული, მოკლედ ან სანთელი, რომელიც ანთია და აი ამას აქვს ღვთისმეტყველო ტექსტებში საფუძველი. მაგალითად, წმინდა გრიგოლ ნეოკესრალი ამბობს, რომ წმინდა იესე სანთელს ამას ქალწულებისასა ინახავდა ღვთისმშობელზეა ნათქვამი. ანუ ეს არის ღვთისმშობლის სიმბოლო. ასევე ლიტურგიკულ ტექსტებში ჩვენ ხვდება სანთლის ასე ვთქვათ გააზრება, როგორც ადამიანები, რომლებიც სანთელივით სულიერად აღანთებულნი არიან. აი მაგალითად ერთ-ერთ ტექსტში, რომელიც იკითხება მირქმის საკითხავებში არის ჩართული, ესეთი რამ წერია, რომ აღვინთენით აწ ლამპარდი სულიერნი ბწყინვალინი და განვედით მიგებებად სვიმეონისთანა და თაყვანისცეთ მას. ანუ ავანთოთ ეს სულიერი ლამპრები და სვიმეონთან ერთად მივეგებოდ უფალს. ანუ ეს თქვენ იცით, მოგეხსენებათ, რომ ზოგადად დღესასწაული ეს არ არის მარტო გახსენება ეკლესიის მიერ მომხდარი ფაქტისა. ეს არის მარადიული აწყო და წმინდა ეკლესია ნებისმიერ დღესასწაულში არამარტო გახსენებისკენ, არამედ უპირველეს ყოვლისა თანამონაწილეობისკენ მოგვიწოდებს. და ეს ლამპრებით, აღნთებული ლამპრებით შეხვედრა ამ დღესასწაულისა გამოხატავს სწორედ ჩვენს თანამონაწილეობას ამაში, რომ ჩვენს ვეგებებით უფალს, რათა უფალი მივირქვათ და რათა უფალმან, როგორც სვიმონი ეხლა გამიტევე მე, ანუ ეხლა მე შენთან წამიყვანე, რეალურად ესე უნდა, რომ საბოლოო ჯამში ჩვენთვის ჩახუტებულმა უფალმა ჩვენ და გვამკვიდროს სათა სასწაულში. აი ეს საფუძველი აქვს. დიახ, და მიუხედავად ამისა, აი იმ ვითარებაში რაშიც დღეს ვიმყოფებით, გულისხმობ პანდემიას და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანი არის ალბათ ამ ტრადიციის აღდგენა, თუმცა შარშანვე აღდგა, როგორც ვთქვი, და საქართველოს სხვადასხვა რეგიონში, რამდენიმე რეგიონში და ასევე თბილისის რამდენიმე ტაძარში სწორედ ძველი წესის მიხედვით აღევლინა მირქმასთან დაკავშირებული ლოცვა. რაც შეეხება მირქმის დღესასწაულის არს, ეს არის ძველი აღთქმისა და ახალი აღთქმის შეხვედრა. აი, რას ნიშნავს, როდესაც ვამბობ ძველი აღთქმისა და ახალი აღთქმის შეხვედრის დღე? რა იგულისხმება ამაში? დიახ, სანამ ძველსა და ახალი აღთქმის შეხვედრაზე ვისაუბრებთ კონტექსტიდან, ასე თქვათ, ამოგლეჯილად რომ არ განვიხილოთ, მოდით განვიხილოთ თლიარ ჭრილში ეს საკითხი და რა წერია ამის და საიდან ვიცით და რა დღესასწაულია ზოგადად ეს. მირქმის დღესასწაულის შესახებ ჩვენ მოგვითხრობს ლუკა მახარებელი, ერთადერთი მახარებელი 4-დან, და ის ესეთ რაღაცას ყვება, რომ როცა ახსრულდა ისე სიტყვებით ვთქვათ განწმედის დღეები მოსე რჯულის თანახმად, აიყვანეს ყრმა იესო მარიამმა და იოსებმა ტაძარში, რომ აღსრულებულიყო რჯული, და შემდგომ ლუკა მახარებელი ციტირებს ძველი აღთქმის რჯულის სიტყვებით, კერძოდ ლევიტელთა წმინდან არის აღებული ეს სიტყვები, პირველი ფრაზა არის: ყოველმან წულმან, რომელმან განაღო საშო იწმინდა უფლისა ეწოდოს, ანუ ახალქართულად რო ვთქვა, ყოველი წული, ანუ ის ვინც დაიბადება და განაღებს დედის საშოს, ანუ იჩვება, მას უფლისწმინდა ეწოდება, და მეორე მიართვას მას ორი გვრიტი ან ორი მტვრედის მართვე. აი ეს ამით იწყება ამ იმის აღწერა ლუკას მიერ. მაგრამ საინტერესო გახლავთ ის, რომ აი ეს არის ფრაგმენტები ლევიტელთა წიგნიდან. ლევიტელთა წიგნი, რომელიც განაჩინებს თუ როგორ უნდა ახსრულდეს ეს ეგრეთ წოდებული განწმენდის წესი, იქ წერია, რომ სრულად თუ ვიტყვით, შინაარს რომ აუცილებლად უნდა შესწირონ ცხვარიო, როცა მიდისო წყვილი, თქვათ, მშობლები. მაგრამ თუ კი მათ ცხვარი არ ყავთო ამ შემთხვევაში და არ ყავთ რა იგულისხმება, თუ კი ისინი სოციალურად დაბალფენას ეკუთვნიან და არა აქვთ შესაძლებლობა, რომ თქვათ, ცხვარი შესწირონ, ამ შემთხვევაში უნდა შეიწიროს მტრედი ან გვრიტი ან მტრედის ორი მართვე. ვინა და განმარტებლები ცალსახად აღნიშნავენ, რომ რადგან ესე იგი მარიამი და იოსები არ იყვნენ მაღალი სასწაულთ სოციალური ფენის წარმომადგენლები, მათ არ ჰქონდათ ფინანსური შესაძლებლობა, ამიტომ მათ შეესწირეს სწორედ ეს მტრედი და ორი გვრიტი. ხა ხაც თქვა ჩვენიც ეს შესაძლებელი პირდაპირ კავშირშია მირქმის დღესასწაულთან. და რატომ საქმე იმაში გახლავთ, რომ აი რატო შეიძლება მტრედი და გვრიტი? მტრედი და გვრიტი თქვენიც ძველ აღთქმაში ცხოველები და ფრინველები ორ ნაწილად იყოფოდნენ: წმინდად და უწმინდურებად. წმინდეთ მარტივად თქვა ითვლებოდა ის ცხოველები ფრინველები, რომლებიც შეიძლებოდნენ ღვთის წინაშე, უწმინდურად რომლებიც არ შეიძლებოდნენ. თუმცა ის უწმინდურის ღვთისმსახურება იყო, ეს არ ნიშნავდა, უბრალოდ მათ სხვა ფუნქცია ჰქონდათ, ამას სხვა. გვრითთან დაკავშირებით და ტრეთთან დაკავშირებით ჩვენ საღვთისმეტყველო ტექსტებში, მაგალითად ჩატმერდით მრავალ თავში, ბასილდიც აქვს წინოლეს საღვთისმეტყველება ცხოველ ფრინველებთან დაკავშირებით, და ის ამბობს, რომ გვრიტი ეს არის ერთგულების სიმბოლო. სხვათაშორის ცნობილია, რომ აი საკითხებიდან, რომ გვრიტი, როდესაც თავის თუ კი მას თავის მეწყვილე დაეღუპება, თქვა, ის არასოდეს სხვასთან არ წყვილდება, ისე კვდება, რომ ის რჩება მარტო. და ამ კუთხით ეს მიემართება ერთგულების, დიახ, რომ ზოგადად სოლქმარი როგორი ერთგული უნდა იყოს ერთმანეთისა. რაც შეეხება მტრედს, მტრედი ეს არის სიწმინდის სიმბოლო და ყველას კარგად მოეხსენება, რომ სული წმინდა, სწორედ მტრედის სახით გარდამოვიდა ნათლისღებისას, ხო? და ზოგადად სიმშვიდის სიმბოლოა. და ნახე, თუმცა ამ სხვებს შეწირვას კიდე ასევე სხვა დატვირთვაც ჰქონდა. ეს გახლავთ ჩემოკარგებო, ეს იყო წინასახე მაცხოვრის სხვებს შეწირვა. საერთოდ ნებისმიერი ძველი აღთქმის პერიოდში აღსრულებული სხვებს შეწირვა მოასწავებდა წინასახეობრივად ქრისტეს სხვებს შეწირვას, ქრისტეს სხვებს, ქრისტეს მიერ ჯვარზე გაღებულ სხვებს. მათ შორის ეს სხვათაშორის თვითონ მირქმის იდეაშიც დევს ეს სხვერპლი, რომ აი ქრისტე, რომელიც მიყავს მარიამს და იოსებს ტაძარში, და მას ხვდება სვიმეონი, ხო? და სხვათაშორის ეს თუ კი დაკვირვები ხართ, როცა ჩვენ ხვდებით იკონოგრაფიას ამ დღესასწაულისას, იქ ხშირად საკურთხეველთან არის გამოსახული წმინდათა წმინდაშია გამოსახული წმინდათაში, და წმინდათა წმინდათაში აი ეს როგორ მიყავს მარიამს, ესე იგი ყრმა იესო, და როგორ ეგებება მას სვიმეონი, და ეს ერთგვარი წინასახე ასევე ევქარისტიისაც, ანუ თქვენ ისიც, რომ სულ ტრაპეზზე დაიკვლის ჭეშმარიტი ქრისტე და გვაძლევს შემდგომ საჭმელად და სასმელად მის ჭეშმარიტ ხორცსა და სწოს. ანუ ეს იდეები ყველა, ასე ვთქვათ, გაერთიანებულად კრეფსითად დევს აი ამ დღესასწაულში. ახლა რა ხდება შემდგომ? ნამის შემდგომ ლუკა მახარებელი გადადის უშუალოდ ხრობაზე, თუ აი რა მოხდა, როცა მაცხოვარი შევით, ერთი მინდა ბარემ ისე გაქოცმინდა აღნიშნო, რომ აი მეორე ფრაზა, რომ აი
რომელიც ჯულიდან იყო აღებული, რომ ყოველმა წულმა, რომელმა განაყოს საშოთ წმინდა იუფლის ეწოდოს, ეს დაკავშირებული იყო რასთან? ანუ თანამედროვე ქართულად ყველა ადამიანი, ვინც დაიბადება, მას უფლის წმინდა ეწოდება. ეს დაკავშირებული იყო განწმედის ლოცვასთან. ეხლა ეს ქრისტიანობაში ასე თქვენ მოგეხსენებათ. მე 40 დღეს ჯობიარა, მე 40 დღეს მის კი ბატონო განწმედის. თუმცა ღვთისმშობელს არ ჭირდებოდა განწმედის. აი ზოთ ამას ეს მინდა ზუსტად აი აქამდე მივიდა, მივიდე რას თქვენ ეხლა ვზანეთ. ჯერ ერთი უნდა ვთქვათ ის, რომ აქ ამ წინადებაშიც განმარტებლები არაერთგვაროვან განმარტებას ჭრეტენ. რას გულისხმობ? ჯერ ერთი არ შეიძლება პირშო, ყველა პირშო უფლის წმიდა იყოს, იმიტომ რომ და მაგალითად აი ერთ-ერთ წმინდამას, უდიდეს წმინდამას მაქსიმე აღსარებელს მოყვანილი აქვს მაგალითი, რომ აი მაგალითად კაენის პირშო იყო, მაგრამ პირშობა არ არის რჩეულობის ასე ვთქვათ განმამპირობებელი რაღაცა ერთადერთი საფუძველი, ხო? მაგრამ და რეუბენის ესავის ესელის პირშოები იყო. აქ განმარტებლები გულისხმობენ იმას, რომ აქ ეს ناس ამ ასე წინასწარმეტყველებაში დევს მაცხოვრის სახება. ანუ წმიდა იუფლის ერთადერთი შესაძლოა ეწოდოს განკაცებულ ღმერთს. იმ ყრმას, რომელიც შემობზანდა ტაძარში, რომელიც მარიამმა და იოსებმა შემოიყვანეს ტაძარში. აი ეს იგულისხმება პირველში და ესეც საინტერესოა, რომ აი აქამდე მივიდოდ რაც თქვენ ახლა ვზანეთ, რომ მარიამს განწყვეტა არ ჭირდებოდა. თავისთავად ცხადია. რატომ არ ჭირდებოდა? ახლა თქვენ კარგად ვიცით, რომ საერთოდ ვნებითი სახით ჩასახვა ეს სოდვის შედეგია. 3-ში გამრავლება რომ მომختارიყო, ამ სახით არ იქნებოდა. ნუ რა სახით იქნებოდა ამაზე არ ვიცი, ჩვენ ზუსტ პასუხი არ გვაქვს, მაგრამ ამ სახით რომ არ იქნებოდა ეს ვიცი. შესაბამისად ამ სახით როცა არის, ამიტომ ჭირდება დედას განწყვეტა. მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ყოვლადწმინდა ქალწულის სიახში ვნების სახით არ ჩასახულა მასხოვარი. ყველა კარგად მოიხსენება, რომ ხარებისას და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელში, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელის სიახში სული წმიდის მოქმედების შედეგად უმამაკაცოდ ჩაისახა განკაცებული ღმერთი ყოვლადწმიდა ღვთისმშობელის სიახში. შესაბამისად მას ეს არ ჭირდებოდა. მაშინ ის და არც მაცხოვარს. მაშინ ისმის კითხვა, რისთვის მოხდა ეს? ამ შემთხვევაში თავად განკაცებული ღმერთი თავის დედასთან ერთად გამოხატავს პატივისცემას ჯულდებისადმი. და აი ერთ ძალიან საინტერესო ხაზგასმა აქ ეგზეგეტთა მიერ, რომ წარმოიდგინეთ, ღმერთი, რომელიც თავის მიერ დაკანონებულ კანონს ემორჩილება, თუ კი ღმერთი ემორჩილება მას, რაოდენ მნიშვნელოვანია, რომ ადამიანი დაემორჩილოს მას. ეს ერთ-ერთი მამას უწერია, რომ მაგალის გვაძლევს. მაგალი, რა თქმა უნდა, ეს ის ღმერთია, რომელმაც მოსეს სინავთან რჯული მისცა და დღეს ეს ღმერთი ყრმად იხილვება და ესე შემობზანდება ტაძარში. და აი იქ ტაძარში იყო იერუსალიმში ერთ-ერთი კაცი სახელად სვიმეონი და როგორც ლუკამახარებელი ამბობს, ეს ადამიანი მართალი იყო და მოშიში უფლის წინაშე და მოედლოდა ნგვეშინის სემას, სულიწმინდა იყო მასზე და სამსაუკუნეს გადაცილებული და სულისაგანწმენდისაო ლუკა მარტოვას ამბობს, ნაუწები ქონდა არ რომ არ მოკვდერებოდა სანამ არ იხილავდა მაცხოვარს. ეხა ვინ იყო ეს სვიმეონი? ამის შესახებ ჩვენ გვაქვს გარდამოცემა, დიახ, ის იყო 70 თარგმელთაგან ერთ-ერთი. ეს მოგეხსენებათ, მოხდა მესამე საუკუნეში, კერძოდ 270 წელს პტოლომეოს ფილადელფოსის მეფობისას გადაწყდა, რომ ძველი აღთქმა თარგმნილიყო ბერძულ ენაზე. ვინაიდან და რადგანან უკვე ეს ბაბილონის ტყვეობის შემდგომ ხდება, მოგეხსენებათ, და ებრაელები თითქმის მთელ სოფლიოში არიან ასე ვთქვათ გაბნეულები და უკვე იმ თაობებს, რომლებიც ამ დროს არიან, ებრაული ენა თითქმის აღარ ახსოვთ. და ბერძნული ენა ზოგადად მაშინ დომინანტი ენა იყო და ამიტომ გადაწყდა და შეკრიბეს 72 თარგმნელი იყო უბრალოდ, მაგრამ ამრგვალებენ 70 და შეერთნეს მათ თარგმანი, ეგრეთ წოდებული სეპტუაგინტა ლათინურად 70-ს ნიშნავს. და აი ამ 70-თაგან ერთ-ერთი იყო სწორედ ამ გარდამოცების თანახაც სვიმეონი და ეს როგორი იყო, იცით რომ ეს ბიბლიის გარკვეული წიგნებს ანუ ესენი თარგმნიდნენ და სვიმეონს წილადერგო, რა თქმა უნდა, საფთო განგებულებით ესაიას წინასწარმეტყველება. ესაიას წინასწარმეტყველება, თქვენ ზოგადად ძველი აღთქმის ყველა წინასწარმეტყველება გარკვეულწილად შეიცავს მესიანისტურ წინასწარმეტყველებას. მათ შორის ამ კუთხით ყველაზე გამორჩეული ესაიას წინასწარმეტყველება, რომელშიც ყველაზე მეტი მესიანისტური წინასწარმეტყველება გვაქვს ჩვენ წარმოდგენილი. და მას შეხვდა სწორედ ის ადგილი, რომელიც ჩვენ მოსახარებაში მოხობილი არის, რომ აი აჰა მიუდგეს ქალწული დაშვეს, ანუ მიუდგება დაორსულდება ქალწული შობზეს და უწოდება მათ სახელი ემანუელი, რომელიც არის განმარტებით ჩვენთან არის ბოლოს. და მას ეჭვი შეეპარა, რომ რას ნიშნავს და ეს როგორ შეიძლება, რომ ქალწულმა შვას ადამიანი და მან გადაწყვიტა, რომ ეს იყო თარგმნელთან რაღაც ტექნიკური ასე ვთქვათ შეცდომა ან სტილისტური და გადაწყვიტა სიტყვა ქალწულის ქალად
ასე ვთქვათ, გადაკეთება. და როცა მან ეს დააპირა, საფთო განგებულებით მას ანგელოზმა ხელი გაუჭერა და უთხრა, რომ არა, ეს ასეა ნამდვილად და ის იცოცხლებდა მანამ, სანამ არ იხილავდა სწორედ ქალწულისაგან განკაცებულ ღმერთს. და ეს მართაც მოხდა და სწორედ ამიტომაა ლუკა მახარებელი ამიტომ ამბობს, რომ მას უწყებული ჰქონდა სულიწმინდისგან, რომ არ მოკვდებოდა სანამ არ იხილავდა ამას. საინტერესოა თვითონ ამ სვიმეონის, ჩვენ აი სვიმეონს არ გვაქვს ბევრი ცნობები, არც სამღვდელო პირი იყო თუ არა, ამაზე პირდაპირ მნიშვნელობა არ არის. ვიცით რომ თარგმნელი იყო, მაგრამ თარგმნელი იყო, მაგრამ იქ სამღვდელო პირი არ იყოს ვალდებულება, რომ სამღვდელო პირი ყოფილიყო მან და მას თარგმნელი. მაგრამ ერთი ვიცით, რომ ის ზალზად გამორჩეული ადამიანია, დაახლოებით 300 წლის არის ამ დროს, როცა და ესე იგი მარიამი და იოსები შემოდიან, მაგრამ აქ ასევე ერთი ასე ვთქვათ დეტალია საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი საინტერესოსთან ერთად, რომ სვიმეონი როგორ იცნობს მარიამს, ეხა იქ მოამრავი ადამიანები შემოდიოდნენ, მრავალი წყვილი შემოდიოდა, გარეგნულად მარიამი, იოსები და მაცხოვრი ჩვეულებრივი ადამიანი, ჩვეულებრივი ოჯახი იყო, იხილვებოდა, ხო? მაგრამ რა თქმა უნდა, სულიწმიდი შთაგონებით მან იცნო და პირდაპირ მიეგება მას და აი ამით სხვადასხვა სამწესასწაულს მარტო მირქმის სახელწოდება არ ხდება, მირქმა მიგებება, ესე არის ზოლქართულ ტექსტებში, რატო ჯერ მიეგება და მერე მიირქვა, მირქმა რიახ ჩახუნტებას ნიშნავს და მიირქვა და აი ამბობს ამის შემდგომ ის იმ სიტყვებს, რაც ჩვენ ძალიან კარგად ვთქვით და რაც ყოველი მწუხრისას იგალობება, სხვა მწუხრი ამ საგალობლებს თავდება, ხო? აწ განუტევე მონაშენი მეუფეო სიტყვისაებ შენისა მშვიდობით. აი აქ განმარტებლები ძალიან ეს საოცრატყვებიან, რომ აი წარმოვიდგინე თუ ღმერთი, რომელიც იხილვება ქერუბიმებზე ჯდომებად და აი ჩვენ ხვდება ძველი აღთქმის წინა 13 ყოლებებში სწორედ ესეთი ხილვა, რომ აი როგორ ზის ქერუბიმებზე ღმერთი და ამ დროს იგი იხილვება სვიმეონის კლავებზე ჯდომარე. და სხვათაშორის აი მე წახან იკონოგრაფია ვახსენე და იკონოგრაფიაში შეიძლება მაცხოვარი სვიმეონის კლავზე ზის როგორც ტაღზე ისე, ანუ როგორც ბავშვი კი არა, როგორც ჩვეულებრივ ვთქვათ, არამედ როგორც აი კლავზე ზის ტაღზე ჯდომარე, აი ეს ზის როგორც განკაცებული ჭეშმარიტი ღმერთი დიახ სვიმეონის კლავზე. აი ძალიან საინტერესოა აქ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი კიდე, რომ ხდება აი თქვენ სწორი ბრძანეთ ძველისა და ახალი აღთქმის შეხვედრა, რას ნიშნავს და რას მოიაზრებს ეს ძველი აღთქმა სვიმეონის სახით, ახალი აღთქმა მაცხოვრის სახით. ძველი აღთქმა სრულდება, ეს არის ერთგვარი ხიდი, თუ შეიძლება ითქვა ძველსა და ახალ აღთქმას შორის, ძველი სრულდება სვიმეონის სახით და აი ეს სვიმეონის ეს სიტყვები აწ განუტევე მონაში, ანუ ეხლა გამიშვი, აქ მარტო ის არის გულისხმობა, რომ ეხლა წამიყვანი, აქ გულისხმობა ის, რომ ეხლა დროა, რომ ძველი აღთქმა დაიტევებოდეს, ეხლა დროა, რომ ძველი აღთქმა გზას უთმობდეს ახალ აღთქმას. და ასევე აი აწ განმიტევაში ძალიან არაერთი ასე ვთქვათ განმარტება იგულისხმება, აი მე სულ რამდენიმეს დავასახელებ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია. აი მაგალითად ევსუქი იერუსალიმელის აქვს ბწინვალე ჰომილია მირქმასთან დაკავშირებით, რომელიც ქართულად არის მრავალთავებში ნათარგმნი. ის ამბობს, რომ ამ შემთხვევაში იგულისხმება, რომ აი ზოგადად სვიმეონის განასახირებს ადამიანის ბუნებას, ის ყო ადამიანია და ზოგადად ადამიანური ბუნება იგულისხმება და ქრისტეს ეუბნება, რომ გამიშვი, ანუ გამათავისუფლე ცოდვებისაგან. ანუ თქვენ ისით, რომ ღვთის განკაცებამ ადამიანური ბუნება გამოიხსნა. სწორდა აი ეს სვიმეონის სახით კაცობრიობა მას ეუბნება, რომ გაათავისუფლოს ცოდვისაგან. ასევე ერთ-ერთი ეფრემასური მაგალითად ბწყინვალე მოძღვარი, თქვენ ისით, ეკლესიის და ეკლესიის მამა, ის ამბობს, რომ აქ იგულისხმება ის, რომ ძველი აღთქმა ეუბნება მაცხოვარს, რომ აი ამ კანონებისაგან, რჯულისაგან გაათავისუფლოს. ვინაიდან მე ჩვენ პავლეს მოციქულებში გვაქვს ამაზე საუბარი, რომ რჯულის აღსრულებელი გადარჩება, მაგრამ თუ კი რჯული დაცლილია, თქვა, სიყვარულისაგან და რწმენისაგან, ის არაფერ რჯულს ფარისულების აღასრულებდა, ხო? ასევე ძალიან საინტერესოა არის ერთ-ერთ ლიტურგიკულ საკითხავში, სადაც აი საუბარია რაზე, ისეთ რომ სვიმეონი რომ აი ეს გამათავისუფლე განუტევე მონაშენი, აქ რა იგულისხმება, რომ სვიმეონი ეუბნება მაცხოვარს, რომ უფალო მე გამიშვირო ჯოჯოხეთში ჩავიდე, თქვენ ისეთ რომ ყველა მართალი ქრისტეს სანამ ჯვარს არ ეცვა და ჯვარზე რო ახსულა, შემდგომ დახსნა მან ჯოჯოხეთში მეუფლება, იქამდე ყველა ჯოჯოხეთში მიდიოდა და სვიმეონი თითქოს მაცხოვარს ეუბნება, რომ მე გამათავისუფლე გამიშვი ჯოჯოხეთში, რომ ჯოჯოხეთში ვახარო, რომ შენ უკვე მოხვედი, შენ უკვე აქ ახარ და ჩვენი ხსნა მოახლოებული. აი ესე კრეფსიტები, კრეფსიტის განმარტება აქვს და ну შემდგომ აი იხილეს, ну ეს ჩეულები ვიცით, რომ ანუ იხილეს თვალთან ჩემთან მაცხოვრებაში, რომელიც განუმზადა პირსა ყოვლის ერისისა და შემდგომ ღვთისმშობელს ასეულობა, ესა ძალიან აი სიტყვები. აჰა, ესე რა, ესე
დგას დაცემა და აღდგინებად მრავალთა ისრაელსა შორის და თვით შენსაცა სულსა განვიდეს მახვილი, რათა განცხადნე მრავალთაგან გულთაზრახვანი. ანუ უწინას წარმოთქვა ღვთისმშობელს ის ტანჯვა, როგორც დედას მოელოდა, როდესაც იხილავდა მის შვილს ჯვარზე გაკრულს. აი ეს სიტყვები, რაც თქვენ ძალიან ძალიან დიდი ტევადობის მატარებელია. აი პირველ რიგში კრებსდათ რო აღვიძოთ, რას ნიშნავს ჯერ პირველი ნაწილი ამ სიტყვისა. ესე დგას დაცემა და აღდგინებად მრავალთა ისრაელსა. ანუ თანამედროვე ქართულად რო ვთქვა, ესო გასო და მრავალ, ანუ ესეთი პერიფრაზია ეს, რომ აი ამის მიზეზით ანუ ყმაზეულება მრავალნი დაეცემია და მრავალნი აღდგებია. ეხლა აქ ისმის კითხვა, ნუ აღდგინება გასაგებია ხო, ქრისტეს გამო ყველა აღდგება. აღდგომაში აქ აღდგომა არ იგულისხმება, მაინც იგულისხმება ზოგადად ღვთისმიერი ცხოვრება, რომელსაც შემდგომ რა თქმა უნდა აღდგომა მოძეს. აღდგომა მორწმუნება, თუ აღდგომით ცოდვლების აღდგებია ხო, აი ეს იგულისხმება. მაგრამ რა იგულისხმება დაცემა, ანუ როგორ შეიძლება ამ ყრმის, ანუ განკაცებული ღმერთის მიზეზით ვინმე დაიცეს. აქ იგულისხმება შემდეგი, რომ მართალია ღმერთი განკაცდა, მაგრამ სამცხოვრად ამის შემდგომაც ყველა ძალიან ბევრი ადამიანი ჯოჯოხეთში მიდის. რატომ? ღმერთმა თავისი განკაცებით გამოიხსნა ადამიანური ბუნება. მაგრამ პიროვნების გამოხსნა თვითონ პიროვნების მიერ უნდა ახსულდეს. აი ჩვენ ლიტურგიულ ტექსტებში ხვდება ხშირად ამ კუთხით და ამ ჭრილში განხილვა ორი ავაზაკისა. ქრისტე იმ მარჯვნ თანაჯვარცმულისათვის ისეთი იყო, როგორც იხილებოდა გარედან და მარცხნივ თანაჯვარცმულისათვისაც. მოცემულობა ერთ ეგ იყო, მაგრამ მარცხნივ თანაჯვარცმულმა იგი უარყო და მარჯვნ თანაჯვარცმულმა აღიარა. მადრომ უარყო, ეს ანუ მიზეზი გახდა მაცხოვარი იმ კუთხით, რომ ამ ადამიანმა არ მიიღო ის და ვერ შეიძლება ისა. ეს იგულისხმება სწორედ, რომ ღვთისმიერი ანუ მართალია ჩვენი ბუნება გამოიხსნა ღმერთმა, მაგრამ არჩევანის უფლება ჩვენ გვაქვს. ჩვენ შეგვიძლია რომ ამ გზაზე არ ვიაროთ. და თუ ასე იქნება, რა თქმა უნდა, შესაბამის შედეგასაც მოვიმკით. მოკლედ რომ ვთქვათ, ასე არის. და რა შეიძლება მეორე ნაწილს ასე ძალიან მნიშვნელოვანია საოცარია, რომ თქვენ სწორი ბზანეთ აქ დევს წინასწარმეტყველებაც, რომ აი შენ სულში გაივლის მახვილი იგულისხმის, რომ მოვადრო და შენ იხილავ შენ ჯვარცმულ ზელს, მოვადრო და შენ თითეული ესეთ კლიტუ საკითხებში საოცარი სახსმეტყველებით და ესე არის გადმოცემული სიღრმისეულად, რომ თითეული მათრახი, რომელსაც შენ ზეს დაარტყამენ შენ გულში, როგორც მახვილი ისე გავ გულში არა სულში. ესეც საინტერესოა, რომ დააკვირდითო, სხეულში კი არა, მო სულში, იმიტომ რომ სულის მახვილი ეს ნიშნავს იმას, რომ სიმწარე დარჩება და სიმწარე იქნება. მაგრამ მე იქვე ის ლიტურგიული ტექსტი მეუთითებს, რომ ამასაც დააკვირდითო, რომ გაივლის ნიშნავს იმას, რომ არ დარჩება. ანუ შევა და მე გამოვა და აქ უკვე ნაცნასწარმეტყველები აღდგომა, რომ მის ჯვარცმას და აი ამ უდიდეს და უაღრეს ტკივილს, რომელიც ფათაშვილი ძალიან კარგად არის განცხადებული წითელი პარასკევის საკითხავებში, ეგრეთ წოდებულ ღვთისმშობლის დატირებაში, სადაც აი მთელი შეგრძნები დედა დატირის თავის შვილს და აი ეს ტკივილი, ამ ტკივილზეა სწორედ აქ საუბარი, ამ სულის მახვილზე, მაგრამ იგი გაივლის ნიშნავს იმას, რომ მოვადრო და ის გაიხარებს და ვთქვათ ამასთან ერთად. და სხვათაშორის აქ ასევე ამ სიტყვებში ზოგიერთი ეგზეგეტი ჭრეც და ხედავს მაცხოვრის ზოგადად მსხვერპლის ან შეწირვის სიმბოლოს. ანუ ეს ერთგვარად იყო ასევე კიდევ ერთი წინასწარმეტყველება იმაზე, რომ არამარტო ანუ ღვთისმშობლის სულში რატო გაივლიდა მახვილი, იმიტომ რომ იგი იხილავდა ჯვარცმულ ქრისტეს, ხო? შესაბამისად ეს სიტყვები მოიცავს არამარტო ღვთისმშობლის ტკივილის წინასახეობრივ გამოთქმას, არამედ ქრისტეს ჯვარცმის იდეას დევს ამაში და გამოხსნელობით და შესაბამისად გამოხსნელობითი წმინდა ანა წინასწარმეტყველის შესახებ მინდა კითხოთ ასევე არ დაგვრჩეს ყურადღების მიღმა, რომელიც ასევე ფიგურირებს მირქმის დღესასწაულის შინაარსობრივ მხარეს, თუ კი ვთქვათ, დავიკითხავთ და გადავხედავთ. დიახ, ანა წინასწარმეტყველიც ამ თხრობის ბოლოში არის ნახსენებული ლუკა მახარებლის მიერ, ფანუელის ასული იყო აშერის ტომიდან და როგორც წერია, ის გარდასული იყო, ან ისიც ძალიან მოხუცებული იყო სვიმეონის დარად და ქვივი იყო, ესე იგი 84 წლის იყო და ტაძარს არ შორდებოდა მარხვითა და ლოცვათაშორის. ამ ანასთან დაკავშირებით რაც არა გვაქვს ჩვენი ბევრი ისტორიული ცნობები, მაგრამ აი განმარტებლები მიუთითებენ, რომ აი თუკი ვინეს უნდა გაიგოს რა არის ჭეშმარიტი ქვრივობა, აი არის სწორედ ანა, რომელმაც დაუტევა რა ქვრივობა, ამის შემდგომ უკვე ქალწულებრივი ცხოვრებით, ამის შემდგომ ლოცვით და მარხვით მიადო ღმერთს თავი და ის რომ ასევე ღვთისმოსავი ადამიანი იყო და მასზეც რომ სულიწმიდა იყო, ეს ამაზე მეტყოლებს ის ფაქტი, რომ თვითონ ანაც წინასწარმეტყველებს ყრმის შესახებ. ხოლო მარიამი და იოსები, რომლებიც ამ ყველაფერს ხედავენ, გულში იმარხავენ ამას და მარიამი ყოვლადწმიდა დედა ქალწული
საერთოდ როცა ასეთი მოვლენები ხდება, ჩვენ ხშირად ხდება ეს ტერმინი, რომ მარიამმა დაიმარხა გულში, დაიმარხა გულში. ანუ ეს მის უდიდეს პიროვნებას მეტყოს, ის იმარხოს, ანუ რაღაცებს იმ მომენტში ვერ ციგებს კიდეს თავ ყველაფერს შემდგომ გაიგებს, შემდგომი შემდგომ. მაგრამ არგანიკი ქავს, როგორც ხარების ძოს, ხო? როცა მან დარწმუნდა, რომ მის ქალწულებას ვთქვათ, საფრთხე არ ემუქრებოდა, როცა გაბრიელმა უთხრა, რომ შენ მამა კიბატონ მამაკაცთან შედარგა ხდება შეხება, მან მაინც ვერ გაიგო ყველაფერი, მაგრამ მაშინ უთხრა, რომ აჰა მხევალი უფლისა, მეყავნ მე სიტყვისაებს შენისა. და ასე რომ აი ეს, ესე იგი, დღესასწაული და კიდევ ერთი რამ არის, რაცაი ძალიან და ბარე მინდა ესქონდა და მე თუ გეკნებათ აი მე კითხები. რომ აი ეგზეგეტიკურ საკითხებს ჩვენ ხვდება ძალიან მნიშვნელოვანი კიდევ ერთი ასე ვთქვათ ასპექტი და რაში მდგომარეობს ეს, რომ ღმერთი ამ შემთხვევაში პირველად შედის ტაძარში. ტაძრისა და ღვთისმშობლისა პირველად ხდება. ის რა თქმა უნდა ეს ის ღმერთია, რომელიც სოლომონის ტაძარში გადმოვიდა ნისტის სახით და აკურთხა სოლომონის ტაძარი იქამდე წმინდა კარავი თქვათ, რაც მოსეს ჰქონდა, მაგრამ როგორც ასეთი განკაცებული ღმერთის შესვლა ტაძარში, აი ამ დროს ხდება სწორედ პირველად. რითიც ასევე გამარტებელი მიუთითებს, რომ ეს არის ასევე ეკლესიის დალოცვა ქრისტეს მიერ და რომელიც შემდგომ უკვე უფრო მეტად გარმავდება და ფორმირდება თვითონ მასხორის სიტყვებშიც, მოციქულთა ქადაგებებშიც, ეპისტოლეებშიც, რომ ქრისტე არის თავი ეკლესიისა და ეკლესია არ არსებობს ქრისტეს გარეშე და ქრისტე არ არსებობს ეკლესიის გარეშე. მამა გიორგი, წმინდა სვიმეონ მიმრქმელის შესახებ არ გვაქვს ბევრი ინფორმაცია, როგორც თქვენ ბრძანეთ. ალბათ ძალიან საინტერესოა ის მოლოდინის პროცესი, როგორი იყო ის, თქვათ, სამსაუკუნოვანი, ხო, თითქმის. ალბათ ძალიან რთული იქნებოდა და დღევანდელი ადამიანისთვის, ან თანამედროვე ადამიანისთვის ალბათ ძალიან ძნელი დასაჯერებელი წარმოუდგენელიც კი არის, რომ აი ამდენი ხანი შეიძლება იცოცხლოს ადამიანმა მოლოდინი. თუმცა ნათელი მაგალითია იმისა, რომ უფლისათვის შეუძლებელი არაფერია და თუ კი ადამიანს აქვს მისია უფლისგან და მოვლენილი არის გარკვეული მისიით, ის იმდეხანს იქნება დედამიწაზე და იმდეხანს იქნება ცოცხალი, სანამ ეს უფალს სურს და უფალს მიაჩნია საჭიროდ. აი ამის შესახებ თქვათ, აი რა შეგიძლია გითხრათ თვითონ სვიმონ მირქმელის პიროვნების შესახებ თქვენ როგორც ასულები? ეს ძალიან მნიშვნელოვანი ასეთ ასპექტია კიდევ ერთი. არ აქვს მარტო ჩვენ შეგვიძლია ცოტა ფართო ჭრილში განვიხილოთ, რომ სრულიად ძველი აღთქმა ელოდა მასხოვარს. აქ სვიმეონზე არ არის საუბარი. მაშინდელ კას ადამი დაეცა და ევა სამოთხეში და მერტბა დაწყევლა ესენი და როცა მერტბა პირველად თქვა, რომ მოვადრო და ქოსა დედაკაცის ქუსლი გველის თავს შემოსრავს, ეს იყო პირველი წინასწარმეტყველება ყველება და ამავდროულად პირველი ნუგეში ადამიანის დაცემის, ადამიან რომ დაცემული ადამიანი გამოიხსნებოდა და გამოიხსნა განკაცებული ღმერთი. ამის შემდგომ სრულიად ძველი აღთქმა, თვითონ ეს სიტყვებიც აღთქმა, ნიშნავს პირობას, ანუ ეს რა აღთქმა იყო? ეს იყო აღთქმა, ანუ ეს იყო პირობა, რომელიც ღმერთმა დაუდო ადამიანს, რომ ის გამოიხსნებოდა. და მას და სხვათა შორის აქ იგულისხმება, რომ ვერანაირ გამოიხსნა მას გარდა ვთქვათ, გარდა ღმერთისა, თუ ღმერთი უშუალოდ არ განკაცდებოდა. და ეს დაადასტურა თელმა იმ პერიოდმა, რაც ქრისტეშობამდე გავიდა. ამას სხვადასხვა მომენტში ამაზეც არის საუბარი, რაი რატომ მინება ღმერთმა ამდენი დროის გასვლა? სხვადასხვა ადამს და ევას კაინი ეგონა თხსნელი, რომ დაიბადა პირველად, ისე გონათ, რომ აი მესია დაიბადა, ხო, მაგრამ რეალურად ყველი აღმოჩნდა. ყველი აღმოჩნდა. და ანუ რატომ თქვათ არ განკაცდა ერთი საუკუნის შემდეგ ორი საუკუნის ძალიან დიდი ხანი გავიდა? იმიტომ რომ აი გრიგოლმოსელს აქვს ამასთან დაკავშირებული სწავლება, რომ ადამიანი უნდა დარწმუნებული იყოს, რომ იგი საკუთარ თავს ვერ უშველიდა. და ამის გამო იქ თქვენ იცით, რომ უამრავი თაყვანისმცემლობები იყო, თვით ებრაელიერის, რომელიც ჭეშმარიტ ღმერთს ჩებდა თაყვანს, ის ის ხშირად ცდებოდა და საბოლოოდ განადგურდა სწორედ თავიანთი თაყვანისმცემლობის გამო, ხო, ბაბილონის და ასურეთის მიერ. და ის სვიმეონამდე ხა ეს ცოტა ვრცელითებ, მაგრამ აი სვიმეონამდე მინდა ამ ყველაფრის გეზის მიცემა, რომ სვიმეონში უკვე ეს ყველაფერი იყრის თავს. ანუ სვიმეონი არის პიროვნება, რომელშიც ეს მოლოდინი ძდებს და უბრალოდ ეს განვლიგზადებს, რაც იქამდე მოვიდა, საიდანაც მოვიდა. და დევს მოლოდინი. ანუ უკან მას აქვს აი ეს ძიება, ვითომ კაცობრიობა წარმოიდგეთ, აი რასაოცე დაშორდა ღმერთს და სხვა ღმერთს დაუწყო ძიება. დავისა ეს ღმერთს სხვას დაუწყო ძიება. და სვიმეონი არის ის, რომელმაც ეს ჭეშმარიტი ღმერთის შესახებ აი ეს ხსოვნა შეინახა, ჭეშმარიტად მორწმუნეა, თან მისიერით კი ვაძალიან. ეს მისი ვთქვათ ისტორია კაცობრიობის აფთრიან მასში არის და ამავდროულად ელოდება და იცის, რომ ეს მოლოდინი დადგება და სწორედ ამიტომ მიეგებება მას და ეუბნება, რომ აწ განმიტევე, რომ აი უფალო მორჩა. ანუ აქ მარტო ის კი არის, რომ წამიყვანე შენ და პიროვნულად მარტო კი არეულობა, ესე სიგულისხმობა თავისუფლად ცხადება. ზოგადად კაცობრიობა
ვის შენი პირობა ახსოვდა უფალო, მე ძველი აღთქვავარ უკვე, მე შენი მოლოდინი ვნახე და არა თუ მოლოდინი უკვე გნახე შე როგორც განხორციელებული, ამიტომ ჩემი ფუნქცია დამთავრებულია და გთხოვ წამიყვანე შენთან. ეს თქვენ ძალიან საინტერესო სიტყვები თქვით დასაწყისში მარადიული აწმყო და ვიცით რომ თითოეული ნათქვამი დაწერილი სიტყვა რომელიც წმინდა წერილში არის და რომელსაც ამოვიკითხავ თუ სხვადასხვა დღესასწაულები საუფლო საეკლესიო არის მარადიული აწმყო, ანუ შობა თქვათ კი არისო პირველ საუკუნეში და კი არ დარჩა, არამედ ჩვენ მუდმივად უნდა გამიცდით დიდად შობის სიხარულს, ასევე არის მირქმასთან დაკავშირებით და სხვა დღესასწაულებთან დაკავშირებით. აი ძალიან მოკლედ იწურება უკვე ჩვენი დრო რომ გითხრათ აი თანამედროვე გააზრებას დღესასწაულების და კონკრეტულად მირქმის დღესასწაულის რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს. ძალიან დიდი, ყველა თუ საერთოდ აი მე მარადიული აწყურო სავახსენე ესეც ვიგულისხმობ ნებისმიერი სახარებაში დაწერილი სიტყვები, ეს არ არის ისტორიული წყარო მხოლოდ და მხოლოდ პირველ რიგში ეს არის სწორედაც რომ მარადიული და მარადიულია ზოგადად ამაში აწყო შეიძლება მომავალიც და წარსულიც და ამას ადასტურებს მარცხლის წყვილი სადამიცა გადავლენ ჩემი სიტყვები კი არ გადავა ანუ წარმოვიდგინე სამყარო დასრულდება მარცხლის სიტყვები არასოდეს შესაბამისად ჩვენ აი დღესასწაულის აღნიშვნა ნებისმიერისა და მათ შორის ამ დღესასწაულისას აი ესე უნდა ხდებოდეს თანამონაწილეობით გააზრებით აი რა ხდება ამ დღესასწაულზე თქვა აი ამ კონკრეტულ დღესასწაულზე ხო აი ღმერთი განკაცდა თქვა აი ღმერთი ჩემთვის მოვიდა ღმერთი ტაძარში შემოვიდა ახალი აღთქმა დაიწყო და ჩემი მე მომეცა შესაძლებლობა რომ ცხონდე და გადავჭირე. აი ეს ძალიან დიდი მადლობა мама გიორგი ასეთი ღრმა განმარტებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღესასწაულს, შევახსენოთ მაყურებელს ისიც რომ პატრიარქმა მოგცა კურთხევა დღევანდელ დღეს ანთებული სანთლები გავუცვალოთ ჩვენ შვილებს, შვილებს დავალოცინოთ თავი და ჩვენც დავლოცოთ ჩვენი შვილები. კიდევ ერთხელ ყველას მინდა მოგილოცოთ ძირფასო ტელემაყურებლებო, მირქმა მიგებების დღესასწაული, დღესასწაულის არსის შესახებ სტუდიაში საუბრობდა სიონის საკათედრო ტაძრის მღვდელმსახური мама გიორგი ვაშალომიძე.